საქართველოს პრემიერ-მინისტრი დოქტორანტებს შეხვდა პირებს, რომლებიც საგანმანათლებლო საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსდნენ. წელს დაფინანსება 87-მა დოქტორანტმა მიიღო. ირაკლი ღარიბაშვილი შეხვედრას განათლების მინისტრთან ერთად დაესწრო. მთავრობის მეთაურმა მონაწილეების მოსაზრებები მოისმინა და მათ განათლების სფეროსთან დაკავშირებით საკუთარი გეგმები გააცნო. პრემიერის განცხადებით, დღეს საქართველოში უმაღლესი განათლების სამსაფეხურიანი სისტემა, ბაკალავრიატი, მაგისტრატი, დოქტორანტურა სრულად არის ამოქმედებული და სახელმწიფო აფინანსებს უმაღლესი განათლების სამივე საფეხურს. ჩვენ უნდა შევძლოთ განათლების ძირეული ცვლილება, განვითარება და ჩვენ უნდა დავეწევთ განვითარებულ მსოფლიოს. განვითარებულ მსოფლიოს და წარმატებული ქვეყნების განვითარების ტემპებს, ვინაიდან ეს ტემპები, რომელიც ჩვენ დღეს ჯერ კიდევ არის ქვეყანაში, არ არის საკმარისი. იმისთვის, რომ ადეკვატურად უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც დღევანდელ მსოფლიოში არსებობს. და საქართველო, როგორც პატარა ქვეყანა, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე რეგიონში, თავისი ადგილმდებარეობით, თავისი ვიტყოდი გამორჩეული ხალხით, გამორჩეული ნიჭიერი ხალხით, რა თქმა უნდა იყოს ასევე ადეკვატური იმ გამოწვევების წინაშე, რომელიც წინაშე ჩვენ ვიმყოფებით ყველანი. მე მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ ყველას დოქტორანტურის კონკურსში გამარჯობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ თქვენ კარგად გაქვთ გააზრებული ის გამოწვევა, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ ალბათ არაფორმალურ ფორმატში, და თქვენ ყველაზე უკეთ იცით, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. არაერთი პროგრამა სახელმწიფომ შეიმუშავა იმისათვის, რომ მოხდეს ახალგაზრდების მხარდაჭერა და ახალგაზრდების მეცნიერების მოზიდვა სამეცნიერო სფეროში. ამას მოწმობს ის პროგრამა, რომლის ბენეფიციარებიც თქვენს ბრძანდებით. სახელმწიფომ შეისყიდა სამეცნიერო ბაზები იმისათვის, რომ უნივერსიტეტებს, კვლევით დაწესებულებებს თქვენს ჰქონდეთ წვდომა, რომ მაქსიმალურად გამოიყენოთ მისი პოტენციალით. ჩააბარეს საბუთები კონკურსში მონაწილეობის მისაღებად და ჩემმა პროექტმა მიწისძვრების დროში განაწილების ლოკალური თავისებურებების შესწავლა კავკასიის და დედამიწის სხვა რეგიონებისთვის სეისმური კატალოგების ანალიზის საფუძველზე გამოიმარჯვა და დაიმსახურა 95 ფულიანი შეფასება. დიდ მადლობას ვუხდი შოთა რუსთაველის ფონდს იმ მნიშვნელოვანი ფინანსური მხარდაჭერისათვის, რომელიც მოიპოვე 2013 და 2014 წლებში დოქტორანტურის საგანმანათლებლო საგრანტო კონკურსებში მონაწილეობისა და გამარჯვების შედეგად.